ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ კიდე უფრო სადღესასწაულო განწყობაზე დაგვაყენეს უპასუხე კოტე რავდო ჰა აგაშენა ღმერთ აგაშენა და წარმოადგენ ჩვენ სტუმრებს ძალიან მრავალრიცხოვანი სტუმრები ყავს დღეს ამიტომ დამჭირდება ცოტა რომ ჩავიხედოთ ჩვენი სტუმრები არიან ჯოკია გუგავა ივანე დარასელია გიორგი თოფურია გიორგი პაიჭაძე მამუკაოსიშვილი ლადო ჭანია შალვა სირაძე ირაკლი გარაყანიძე ბექა ხაინდრავა თინათინ შერვაშიძე ანა ნუცუბიძე მაგდა კევლიშვილი მე მგონი ყველაფერი სწორად თქვენ ნაწილი სცენაზე დარჩა და კიდევ ერთ სიმღერა შეგვისრულებენ უკვე გადაცემის დასასრულს დანარჩენებთან კი გადავალთ უკვე შეკითხებით. ძალიან საინტერესო ტრადიციაა და ვფიქრობ ყველასთვის უკვე საყვარელი, იმიტომ რომ ყველა ელოდება ხოლმე ამ მსვლელობას, მაგრამ რეალურად თქვენ იმაზე უფრო ადრე დაიწყეთ კიდე ეს ყველაფერი, ვიდრე ესეთი პოპულარული გახდებოდა. ხო, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი აკრძალული იყო ალილო, წლების განმავლობაში საერთოდ დაკარგული იყო ეს ტრადიცია და უკვე შემდგომ აღდგა. ზოგადად რო გითხრათ, აი, როგორ მოხდა ამ ყველაფრის აღდგენა, ისტორია თქვენ უფრო კარგად გეცოდინებათ და ალილო და ჭონა, ეს არის ჭონა უკვე საღდგომო როცა ატარებთ ხო ამ სვლელობას. აი რომ მოგვიყეთ თქვენთვის რა დატვირთვა აქვს და პირველ რიგში მოგესალმებით. მოგახსენებთ 2-20 სიტყვით როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. 1980 წელს პირველად წავიდა მთიები ალილოზე ხელმძღვანელი სედიშერ გარაყანიძის თაოსნობით. 1980 წლიდან დღემდე არ ჩაუგდია თიებს არც ერთი წელი. უკვე 34 წელი გამოდის, დიახ. თავის დროზე ძალიან თვითონ ხალხშიც თითქმის დავიწყებული იყო ეს ტრადიცია. აი თავიდან ჩვენც რო ვიხსენებთ პირველ გასვლებს თითქმის აღარავის ახსოვდა და თვითონაც უკვირდათ გეკითხებოდნენ რა უნდა უქნათ, როგორ უნდა მოიქცეთ, რა გავაკეთოთ. დღეს უკვე მთლიანად შეცვლილია ვითარება და ძალიან ბევრი მაიცის,
ხო, დღეს უკვე ყოველ წელს თბილისშიც ტარდება, არა მხოლოდ სოფლებში. საინტერესოა თქვენ თქვათ ამ წლებში, როცა უკვე მთელი ქალაქი ერთად გამოდის და მრევლია, ხო, ძირითადად სხვადასხვა ეკლესიების, რომლებიც ერთდება. ამ შემთხვევაში თქვენ ამ დიდ ალილოს უერთდებით ხოლმე, რომელიც დედაქალაქშია, თუ სად ხვდებით, როგორ ხვდებით და თქვენ სად გაგდეთ თქვენი მსვლელობა? ჩვენ ამ ალილოს ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ აი ესე უფრო ისეთ ადგილებში ვიარო, სადაც ნუ ნაკლებად არის ყურადღება ექცევა, ანუ ისეთ სოფლებში რაღაც მივიწყებულ, ცოტა ძნელად მისადგომ სოფლებში, სადაც ორმაგისი ხარულია თქვენ ხალხისთვისაც, ჩვენთვისაც, რაღაც უფრო ძველ ტრადიციებს გვახსენებს ხალხი, სხვანაირად იხსენებს ხალხს, ხალხის წყვეტა აქვს უკვე იმ სიძველიდან, რაც დღეს აღვადგენთ ჩვენ რა, რასაც ვახსენებთ და ორმაგისი ხარულია მათთვის. რა რიტუალს ატარებთ თქვენ თვითონ აი სოფლებში დადიხარ და თვითონ როგორ ხდებით, როგორ იღებთ ამ პროცესისთვის და სახლებში ხო რამდენად ისეთი ემოცია აქვს? თქვი 2001 წელს ჩვენი ხელმძღვანელი გიგი გარაყანიძე პატრი უწმინდესთან ბრძანდებოდა და მან ლოცვა კურთხევა მისცა, რომ ჯერ ტაძარში დაესწარით სადღესასწაულო წირვას და მერე წაბრძანდით სოფლებში, ამიტომ რომ მანამდე პირდაპირ სოფელში მივდიოდით ხოლმე და ეს არის გამთენიას მივდივართ რომელიმე სოფელში, რომელსაც წინასწარ არ ცირჩევთ ხოლმე, რაღაც ახალდახალოდ მივდივართ და კარდაკარ ჩამოვივლით, ვაღვიძებთ და ვულოცავთ ამ დიდ დღესასწაულ სიმღერით, რა თქმა უნდა, შეძახილებით და იქიდან გამოდიან ჯერ დიდ სიხარულს გამოხატავენ, აუცილებლად უნდათ რომ სახლში მიგვიპატიჟონ, დააგვალოცინონ ოჯახები და ასეთი საერთო დღესასწაულია. დიდ ხანს გაგრძელდება თქვენი მსვლელობა სავარაუდოდ, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ როგორი სიხარულით ხვდებიან, ალბათ მაყურებელი ხედავს აი კადრებსაც, ერთ-ერთი სოფლის, რომელია კონკრეტულად ეს, არ ვიცი. ეს არის შილდა თუ არსე, მაგრამ აქ კოლაჟი სხვადასხვა სოფელი შეიძლება იყოს. ხო, რამდენიმე სოფელი კი. აი გამოაქვს ესე იგი. აი აქამდე კუთხეს მაინც ვირჩევდით, რომ კუთხეში მივდივით, მაგრამ წელს უკვე მე მგონი ეს კუთხეც არ გვაქვს აბოლომდე გადაწყვეტილი, სად შეიძლება წავიდეთ. ამ სრულიად სპონტანურად ხდება. მიუხედავად იმისა, რომ მოახლოვდა უკვე შობა, ჯერ არიცით სად. ჯერ ხო, აი ბოლომდე გადაწყვეტილი არ გვაქვს და შეიძლება ნებისმიერ დროს შევცვალოთ მიღებული. აი გასული წლების ამბავი რომ მოგვიყვეთ, თქვათ გასულ წელს სად შეხვდით, სად ჩაატარეთ ეს მსვლელობა, ან თქვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი რომელ კუთხეში ან რომელ სოფელში შეხვედრა იყო შობის და შემდეგ შოშენ. ჩემთვის მაგალითად ყველაზე დასამახსოვრებელი მაინც პირველი შთაბეჭდილება იყო, როგორც არის ხოლმე, რომ პირველი შთაბეჭდილება ყველაზე ცთია ძვირფასი. ეს იყო სოფელ კაკაბეთში, კახეთში. მაშინ ჩვენ წავედით საღამო ხანს, გავედით თბილისიდან და დავიწყეთ ჩამოვლა საღამოს და გამთენიამდე დავდიოდით და ჯერთი ეს სოფლად იქ ალახიან გზაზე რო დადიხარ და იქ სოფლის გუბეში რო თვარე ჩანს და თვარე გინათებს გზას და სადღაც ფინიაყებს და შენ სიმღერით მიდიხარ ამ ჭიშკართან, მართლა სულ სხვა სამყაროა და მეორეც აი ადამიანების განწყობა, მათი დახვედრა, მაგასაც არ დამავიწყდება განსაკუთრებით ერთი კაცის, რომელიც მოხუცი იყო და მარტო ცხოვრობდა და ისე გულიანად მიგვიყვეთ ახლა, მან მივხვდით როგორ პატივს ცემენტითონ ამ ტრადიციას, ანუ მოხუცებს რა თქმა უნდა ეს ახსოთ და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ ნუ ითვლება რომ მომიალოები ლოცავენ, ნუ ესეც არის, ანუ ამის არსია, ისინი ლოცავენ ოჯახს და ყველას უნდა რომ ეს ოჯახში მივიდეს და გამოდიან ღობიდან, როცა თავის სახლიდან, როცა ესმით სიმღერა და გთხოვენ რომ არ გამოტოვა მისი სახლი და საერთოდ ადრე არც მიდიოდნენ თურმე მომიალოები იმ ოჯახში, სადაც რაც უღირსი და ისეთი ხალხი ცხოვრობდა და ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს, მოკლედ ამას ესე დატვირთვაც აქვს. ა თქვენ შენახული გაქვთ, ესე იგი ინარჩუნებთ უძველეს ტრადიციებს, ხო, თითქმის უცვლელად გაქვთ ეს გამოტანილი თქვენ სასაფლში და გვიანბეთ მეგრული ალილოს, უნიკალური მეგრული ალილოს შესახებ, რომელიც მარტო თქვენი ანსამბლის რეპერტუარშია, როგორც ვიცით. დღეს შევასრულებთ ამ სიმღერას. აი უკაცრავად სანამ მეგრულ ალილოზე გეტყვით, აი ეს რაც შევასრულეთ იმერული ალილო, ესეც ედიშერ გარაყანძის მიერ არის ჩაწერილი სოფელ ნაბაკევში 82 წელს მე. ანუ ჩვენი სამუშაო პროცესი ძირითადად მოიცავს სიმღერებს, სწავლობთ ჩვენივე ექსპედიციებიდან. ანუ ეს თქვენ ეძებთ, ხო? დიახ.
აი მეგრულ ალილოს. მეგრულ ალილოს რა ჩაიხება? ეს ჩანაწერი გაკეთდა 1967 წელს სამეგრელოში გრიგოლ ჩხიკვაძე ცნობილი ფოლკლორისტი მასთან ერთად იმყოფებოდა ფრანგი მუსიკათმცოდნე ივეთ გრიმო და ეს ჩანაწერი საქართველოში არ არსებობდა. 1980 წელს ედიშერ გარაყანიძე გერმანიაში სწავლობდა და მუშაობდა იქ და იქ მოიპოვა მუზეუმში და ჩამოიტანა საქართველოში მთიების რეპერტუარში პირველად გაცოცხლდა ეს სიმღერა. უნიკალურია იმის თვალსაზრისით რომ ქართული ტექსტითაც არის და მე შემდგომ მეგრულით მეორდება და არის ესეთი ფრაზა მარხვის მერე გახსნილებას პირველ უკვას ხაციცი ქვია და სწორედ ახლა არის დრო ხაციცობის სანციქორე ხაციცობა თუ ახლა შეესრულებენ ალბათ უკვე ბოლოს დავემშვიდობებთ ამ სიმღერით თუმცა მანამდე კიდევ გვაქვს შეკითხვები თქვენთან საინტერესოა აი თქვენი გარდა იმისა რომ ეს სიმღერა უნიკალური თქვენ თვითონ უნიკალურები ხართ ხო იმიტომ რომ მაყურებელს უთხრათ ალბათ ნაწილმა იცის ზოგადად თქვენი თეატრის საქმიანობის შესახებ, მაგრამ რითი განსხვავდება თქვენ სხვა ფოლკლორული ანსამბლებისგან? ეს ყველაფერი, ყველაფერი ხო კოსტიუმებით, აბსოლუტურად ყველაფერი არის ანალოგი იმ ძველი ტრადიციული ისტორიული რაღაც ნიმუშების, ხო? ხო, ეს არის თავიდანვე, საწყისიდანვე, როდესაც ედიშე გარაყანიძე ჩაუყარა სათავე მთიებს, თავიდანვე იყო ესე ჩაფიქრებული, რომ ეს უნდა ყოფილიყო ანსამბლი, რომელიც წარმოადგენდა ისეთი სახით ფოლკლორს, როგორც ეს იყო ხალხში. ანუ ხალხში, რომელიც ჩვეულებრივად იცავდა, ცხოვრობდა, ანუ არ ქონდათ რაღაც ერთნაირი ჩაცმულობა, ხო, არ ღეროდნენ ესე. და ეს იყო ამის მიახლოვების ცდელობა, რომელიც, ნუ, ცდელობათ არ დარჩა, რა თქმა უნდა. დღესაც, ნუ, იგივე პრინციპით გრძელდება ჩვენი მოღვაწეობა, ასე ვთქვათ. რომ მიუახლოვდეთ იმ საწესებს, როგორც იყო და ფოლკლორი. რაღაც სცენარით ვითარდება, ხო, თქვენ სიმღერებში? ხო, ფოლკლორი ერქვას იმას, რაც ნამდვილად არის ფოლკლორი, ანუ როგორც იყო ეს, როგორც ხდებოდა სიმღერის შესრულებაც, იგივე ცეკვას, ალილო, ეს ცხოვრების წესი ყველაფერი ერთობაშია და ანუ არა ცალ-ცალკე რა, ასე ვთქვათ. საინტერესოა ასევე თქვენი სამოსის ვერ გამოტოვებთ ამას, იმიტომ რომ ესეც უძველესია, ხო, ასევე ეს ტალავერი, მეგრული ჩოხა, ამაზეც გვიამბეთ, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, უძველესი ნიმუშები გასვლით ყოველას. რამოდენიმე ჩვენგან საციო მართლა აი თიკოს მაგალითად ეს სამოსი ხევსურული არის 100 წელზე მეტის შელახული ცალი, მაგრამ სწორედ ამაშია მისი უნიკალურობა, თქვათ. ჩემი სამოსიც ეს ნაკარგობა უძველესია. აი ჯოკიას აცია მისი ბაბუის დიდი ჯოკია გუგავას ნაკონი ჩოხა რომ თქვენ თვითონ თქვი. და უძველესია. ეს თქვენ არაკერილი და ეს ყველაფერი ძველია? არა, ზოგი ალბათ ზოგი ნიმუშია. არა, შეკერილიც. არა, ნაკონი სამოსის, მაგრამ ვცდილობთ. ალბათ ესეც საინტერესოა, რომ ყოველას სხვადასხვანაირი სამოსი გვაცვია და აი ამ ნიშნითაც თიებს აი ეს მიმართულებაც ჰქონდა, რომ როგორც ყოფაში ყოველას ერთნაირი არაცვია და განსხვავდება და ბუნებრივად ასე ხდება, ანუ ესეც ესეთი დეტალია, რომელიც გაცოცხლებულია ეთნომუსიკის თეატრში და ყველაფერთან, ყველაფერ სხვასთან ერთად. ასევე შესრულების მანერა, წესი, ის რომ ეს კომპლექსურია, ეს ყველა ნიმუში არ არის ცვანო, თქვა რომ მარტო სიმღერა, არამედ ეს რაღაცა მოქმედებას ახლავს ფაქტიურად ყოველთვის, ანუ ესეც სცენაზეა გაცოცხლებული და ტიპს არაერთი კონცერტი გაუმართავს საზღვარგარეთაც, ხო? საინტერესოა იქ აი იმ ყველაფერს, რაც ჩვენთვის ესეთი ახლობელია და უნდა იყოს და ტრადიციული, საზღვარგარეთ როგორ ხვდებიან და როგორ აღიქვამენ ესე. როგორც ვთქვით, მასაჩუსეტსის შტატში საპატიო მოქალაქეებად დაწყის შეგვიძლია. რომ წელი აღარ 99 წელში იყო ეს. არის ტიპის პირველი თაობა. ხო. თქვი ჯოკო. ხო. მოკლედ პირველ რიგში სადაც ვმართავთ ხოლმე წარმოდგენებს, იქ გარკვეულწილად ხალხი ინფორმირებულია. იციან დაახლოებით რა შეიძლება, რა შეიძლება. მოისმინონ და ნახონ. მოისმინონ, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, როდესაც სრულიად უცხო მაყურებელთან წარმდგარ ვართ და შესაბამისად ემოცია იყო ძალიან გულწრფელი და იყო აი სტოკჰოლმის. ხო, მეც ახლა შეხსენდებოდა. შემთხვევა გავიხსენებ თავის დროზე შეგვითანხდნენ ორგანიზატორები, რომ ცოტა ცივი ხალხია, შვედებიო და თუ შეატყოთ საქართველოს ელჩი შვედეთში. ამ ნარება დაიწყო ან ადგას წავიდა, არ გაგვირდეთო და ამ დროს იქნებ შეკვეცოთო რეპერტუარი. რეპერტუარი, მაგრამ ისე
აღმოჩნდა რომ პირიქით გახო აი შვედებს თუ ასე გავახურებით ასეთი კონცერტის შემდეგ 2 საათი დარჩნა და ჩვენთან ერთად არა ოფიციალურ ნაწილში იდგა და გველოდებან კიდე იმღერეთ ქართული ღვინოც დააგემოვნეს და რაღაცა მართლა საერთო ზეიმი გამოვიდა ჩვენი მაყურებელი ზელის იმას რომ კიდე იმღეროთ ამიტომ უნდა გხოვოთ რომ ისევ გადაინაცვლოთ სცენისკენ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენ დავემშვიდობებით ჩვენ მაყურებელს ნელ-ნელა თქვენ გთხოვთ რომ გადაინაცვლოთ ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყავით იმისთვის რომ ეს ასეთი სადღესასწაულო განწყობა შეგვიქმნით ისიც უნდა აღვნიშნოთ კიდევ ერთხელ რომ მას შემდეგ რაც მთიებმა აღადგინა ეს ტრადიცია დღეს უკვე ისევ ესეთი პოპულარულია და ყველა ჩართულია უნიკალურ მეგრულ ალილოს რომელიც აღადგინეთ დიდი მადლობა მობრძანებით გემშვიდობებით და გიტოვებთ უნიკალურ მეგრულ ალილოს მთიების შესრულებამდე ალილო და Christem shova da gakwiten nozo Ori aliloda Amis macha shobis macha rebeli waro Aliloda Ori aliloda Ozda chutsa dam dresa o Aliloda Ori aliloda Christe ishwa Christe ishwa da Bethlehem sao Ori aliloda menzelishi ashineba Ori aliloda antikore da hartzi zoba Ori aliloda kamshwi